დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია, ჟესტურ ენაზე თარგმანით. როდესაც ადამიანის შესაძლებლობებზე ვსაუბრობთ, ჩვენ რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ ადამიანის შესაძლებლობას შექმნას დამხმარე საშუალებები. მაგალითად რობოტები, მაგალითად ხელოვნური ინტელექტი დღეს ადამიანის სამსახურშია. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ამ მიმართულებით ამერიკის კალიფორნიის, იგივე სან-ფრანცისკოს უნივერსიტეტის კვლევა, რომელმაც აჩვენა, რა შეუძლია თანამედროვე მედიცინას, თანამედროვე მეცნიერებას იმისათვის, რომ ადამიანის შესაძლებლობები გააუმჯობესოს. კერძოდ, მეცნიერებმა საშუალება მისცეს პარალიზებულ მამაკაცს საკუთარი განცდები, წარმოსახვითი აქტივობა რეალობად ექცია მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ხელოვნური ინტელექტი ჩართეს პროცესში და ასეთ შემთხვევაში ადამიანის გონებაში, ადამიანის ტვინში აღძრული იმპულსები ყოველგვარი ფიზიკური აქტივობის გარეშე გადაეცემოდა რობოტულ ხელს, რომელიც სწორედ იმ ფუნქციებს ასრულებდა, რაც ჰქონდა ადამიანს ჩაფიქრებული თავის წარმოსახვაში, მაგალითად საგნის დაჭერა, საგანთან ერთად გადაადგილება, საგნის ჩამოგდება. და აღმოჩნდა, რომ ასეთი შედეგი არის მსოფლიოში პირველად რეკორდული. თქვენ ალბათ იკითხავთ, რომ დიახ, ასეთი იმპულსების გადაცემა ადრეც ხდებოდა. ასეთი მოწყობილობები ადრეც გამოუყენებია მედიცინას, მაშინ რა არის ამაში რეკორდული? აღმოჩნდა, რომ რეკორდული არის დრო. 7 თვის განმავლობაში ამ მოწყობილობას არ დაჭირდა კორექცია. 7 თვის განმავლობაში ხელოვნური ინტელექტის, ადამიანის ინტელექტისა და რობოტის ურთიერთობა აღმოჩნდა ჰარმონიული იმისათვის, რომ ადამიანის ტვინში შეგრძნებებთან დაკავშირებით, წარმოსახვასთან დაკავშირებით ცვლილებები ძალიან სწრაფად ექცია მოქმედებად და ამიტომ სწორედ ასეთი შედეგი არის მნიშვნელოვანი დღეისათვის, სწორედ ამიტომ არის გამორჩეული ეს კვლევა და კვლევა, რომელიც ძალიან დიდ მომავალს პირდება საზოგადოებას, იმ ადამიანებს განსაკუთრებით, ვისაც რაღაც მიზეზით შეეზღუდათ შესაძლებლობა და შეიძლება ასეთ შემთხვევაში რობოტული მედიცინა და მათ შორის ხელოვნური ინტელექტის ჩართულობა, როგორც შუამავლის, აღმოჩნდეს გადამწყვეტი ამ ადამიანების ცხოვრების ხარისხის გასაუმჯობესებლად. როდესაც რობოტულ მედიცინაზე ვსაუბრობთ, ჩვენს გადაცემაში ჩვენ ამ თემაზე პირველად არ გვიწევს საუბარი და რაც მთავარია, პირველად არ გვიწევს იმის თქმა, რომ ეს უკვე აღარ არის მომავალი. ეს არის მედიცინის რეალობა და თქვენ წარმოიდგინეთ, ქართული მედიცინის რეალობაც უკვე არის, თუ რატომ ჩვენი გადაცემის ერთგულ მაყურებელს ეს ძალიან კარგად ახსოვს, იმიტომ რომ ჩვენ ამის შესახებ არაერთხელ ვისაუბრეთ ჩვენს გადაცემაში და ამის დასტურად დღევანდელი საუბარიც გამოდგება, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვაგრძელებთ საუბრების ციკლს ჩვენი გადაცემის მეგობართან ერთად, რომელსაც ძალიან კარგად იცნობთ, ბატონ გურამ ქარაზანაშვილთან ერთად, რომელიც გახლავთ უროლოგი, პროფესორი და რობოტულ მედიცინასთან პირდაპირ დაკავშირებული ადამიანი. დილამშვიდობისა ბატონო გურამ. გამარჯობა. ძალიან რბილად ვთქვი პირდაპირ დაკავშირებული ადამიანი, მაგრამ შეგვიძლია გავაფართოთ საუბარი და ვთქვათ, რომ თქვენ რეალობად აქციეთ რობოტული მედიცინა უროლოგიაში, ქართულ ქირურგიაში და ეს არ არის მარტო საქართველოს მასშტაბით, ლამის მთელს რეგიონს გულისხმობს ეს ყველაფერი და იქამდე არის უკვე საკითხი მისული, რომ ჩვენ დღეს არაუბრალოდ როგორც სიახლეზე ვსაუბრობთ, ამ სიახლეზე ჩვენ უკვე ვისაუბრებთ მაყურებელთან დიდი ხნის წინ, ჩვენ ვსაუბრობთ უკვე შედეგებზე. ანუ როგორი აქვს შედეგები რობოტულ მედიცინას, რობოტულ ქირურგიას საქართველოში. მოდით დავიწყოთ პირდაპირ სწორედ აქედან. როგორია შედეგები? ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ყოველთვის სასიამოვნოა თქვენთან სტუმრობა. რობოტული ქირურგია, როგორც ვთქვით, ადრეც და ეხლაც, ეს არის დღევანდელი დღე. ეს არის თანამედროვე მედიცინის განუყოფელი ატრიბუტი. თუ ჩვენ გვინდა ვისაუბროთ თანამედროვე მედიცინაზე, რობოტული ქირურგიის გარეშე ვერ ვისაუბრებთ ამაზე. ყველა განვითარებულ ქვეყანაში დასავლეთის თუ აღმოსავლეთის, ევროპის თუ აზიის ყველა განვითარებულ ქვეყანაში რობოტული ქირურგია არის დღეს სტანდარტი. როგორც იყო ეხა ადრე ჩვენ მოგვეხსენება ღია ქირურგია, მერე იყო ლაპარასკოპია, ეხლა არის რობოტ-ასისტირებული ლაპარასკოპია. ანუ ეს არის ქირურგიის განვითარების საფეხური. და ეს საფეხური კიდევ ერთხელ ვიმეორე არის სტრატეგიული მნიშვნელობის ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი რეგიონისთვის, იმისთვის, რომ ქართული მედიცინა იყოს კონკურენტუნარიანი დღევანდელ საკმაოდ რთულ ვითარებაში, როდესაც მედიცინა მაღალტექნოლოგიურია, დიდ ინვესტიციებს მოითხოვს, დიდ ცოდნას მოითხოვს და დიდ ორგანიზებას მოითხოვს. თუ ჩვენ გვინდა რომ გქონდეს კონკურენტ უნარიანი მედიცინა, რობოტული ქირურგიის გარეშე ეს არ გამოდის. რობოტული ქირურგია არ შეეხება მარტო უროლოგიას. ეს არის უბრალოდ რობოტული ქირურგია, რობოტული მუცლის ზურგის ქირურგია, რობოტული გინეკოლოგია, რობოტული გულმკერდის კარდიოქირურგია და ასე შემდეგ. ანუ როგორც მეთოდი, რომელიც შეიძლება მედიცინის ნებისმიერ სფეროში გამოვიყენოთ. რობოტულია, ეს დანადგარი თავად რობოტული აპარატი შეიძლება გამოიყენოს სხვადასხვა სპეციალისტმა, მუცლის ზურგის ქირურგმა, უროლოგმა, გინეკოლოგმა, გულმკერდის ქირურგმა, კარდიოქირურგმა და ამ რობოტის საშუალებით განახორციელოს ის ოპერაციები, რაც აკეთებდა დღემდე. ეს არის რობოტული ქირურგია. რაც შეეხება ჩვენს სიტუაციას, რა თქმა უნდა, ვიღაცა უნდა დაიწყოს და მთელ მსოფლიოში სხვათა შორის უროლოგები იწყებდნენ ხოლმე რობოტულ ქირურგია დაწყებული ამერიკაში, ევროპაში უროლოგების მიერ, გამომდინარე ბევრი სხვადასხვა სპეციფიკიდან აღარ მას ვიზავ. ამიტომ ჩვენც დავიწყეთ საქართველოში, მე როგორც რობოტულმა ქირურგმა და უროლოგმა დავაფუძნე ეს და პირველ რიგში უროლოგიაში. რაც ნიშნავს იმას, რომ უროლოგიის თითქმის ყველა ოპერაცია, რომელიც ადრე კეთდებოდა ღია წესით, ან კეთდებოდა ლაპარასკოპიულად, ეხლა გადართულია ეს ყველაფერი რობოტულ ლაპარასკოპიაზე. ანუ ნებისმიერი სახის უროლოგია და მე ეს თავისუფლად შემიძლია ვთქვა უკვე ერთიწლიანი გამოცდილებით და უკვე ეს დიდი გამოცდილება, რადგანაც ერთ წელიწადში ჩვენ განვახორციელეთ უროლოგიაში უკვე 160-მდე ოპერაცია რობოტული, რაც ევროპისთვისაც კი ერთ წელიწადში ერთ რობოტზე 160 ოპერაცია არის დიდი დატვირთვად ითვლება. ეს არ არის ჩვეულებრივი პატარა ოპერაციები და იმიტომ ეს სერიოზული ოპერაციები, მასშტაბური ოპერაციებია, შესაბამისად რობოტული 160 ოპერაცია ერთ წელიწადში ძალიან კარგი მიღწევაა და ნებისმიერ ევროპულ ქვეყანასაც მოეწონებოდა ეს. და ამ 160 ოპერაციაში, 160 ქირურგიულ ჩარევაში შედის სწორედ ნებისმიერი სახის უროლოგიური ქირურგიული ჩარევები. ესენი არის როგორც ონკოუროლოგიური ჩარევები, ასევე რეკონსტრუქციული აღდგენითი ოპერაციები, ну, მაგალითად ჩამორთვლისთვის ჩამონათვალი რო ვთქვათ, რა თქმა უნდა, ყველაზე ხშირი, ერთ-ერთი ყველაზე ხშირი ოპერაცია პროსტატის კიბოს გამოა, რადიკალური პროსტატექტომია, პროსტატის რადიკალური ლიკვიდაცია. რადგანაც დაავადება ხშირი, ამიტომ არის ეს ხშირი. თუმცა ეს არის ერთ-ერთი მხარე მხოლოდ. მაგალითად, ერთ-ერთი ურთულესი ოპერაცია შარდის ბუშტის კიბოს დროს, როდესაც შარდის ბუშტის სიმსივნესას უნდა მოხდეს სრული ლიკვიდაცია, როგორც შარდის ბუშტის, პროსტატის, ლიმფური კვანძების. ეს ერთ-ერთ ურთულეთ ოპერაციად ითვლება. ჩვენ ესენი განვახორციელეთ რობოტულად, რობოტ-ასისტირებული ქირურგიით. ასევე განვახორციელეთ რობოტ-ასისტირებული ქირურგიით თირკმლის სიმსივნეების გამო ოპერაციები და საამაყოა ის, რომ დაუშვათ აქ არა მხოლოდ თირკმლის ლიკვიდაციაზე მიდის სიმსივნის დროს. ძალიან დიდი სიმსივნეების თირკმლის ჩვენ მოახერხეთ ისე მოგვეხდინა თირკმლის დიდი ზომის საკმაოდ 7 სანტიმეტრამდე სიმსივნეების ლიკვიდაცია, რომ თირკმელი შეგვენარჩუნებინა. და ესეც რობოტული ქირურგიის ძალიან დიდი პლუსია, იმიტომ რომ ესე იგი ეს ჩვეულებრივი ლაპარასკოპი ცოტა რთულია ამის გაკეთება ხოლმე, რობოტი და ღია წესით შესაძლებელია, მაგრამ ტრავმული არის. შესაბამისად, აი რობოტული ქირურგიით თითქმის შემანარჩუნებელი ოპერაციები სიმსივნეებისა, შარდის ბუშტის სიმსივნეები, პროსტატის სიმსივნეები, ეს ონკოლოგიასაც შეეხება. არა ონკოლოგიური ემებიდან თანდაყოლილი ანომალიები, შარდსაწვეთების შევიწროებები, მენჩარდსაწვეთის სეგმენტის შევიწროებები, შარდსაწვეთების შევიწროება სხვადასხვა მიზეზების გამო, როდესაც რეკონსტრუქცია არის საჭირო. შარდის შეუკავებლობები ქალბატონებში, მენჯის ფსკერის აღდგენის ოპერაციები შარდის შეუკავებლობის ლიკვიდაციისთვის. რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ცხოვრების ხარისხის თვალსაზრისით, ძალიან მნიშვნელოვანია. ფისტულები შარდოვანი, ვაგინალური ფისტულები და სხვა საკმაოდ დიდია ნუსხა, რომელიც ნებისმიერი საუბარი არის, რომ ნებისმიერი უროლოგიური ოპერაცია, რომელიც ადრე კეთდებოდა ან ღია წესით, ან ლაპარასკოპიულად. დღეს ჩვენ მთლიანად გადავრთეთ რობოტულ ქირურგიაზე. და თქვენ როგორც ბრძანებთ, ეს არის უკვე რეალობა მთელი მსოფლიოსთვის და ეს არის რეალობა საქართველოსთვის, მაგრამ მე მინდა ერთი ნაწილი დავაზუსტოთ, რადგან ეს ჯერ კიდევ არ არის თემა, რომელსაც საზოგადოებამ ყური შეაჩვია. ეს არ არის თემა, რომელიც საზოგადოებისათვის ჩვეულ მოვლენად იქცა და რა კი რობოტულ მედიცინაზე გვიწევს საუბარი, ასევე გვჭირდება ხშირად განმარტება. რობოტი არ აკეთებს ამ ოპერაციებს. დიახ, რა თქმა უნდა. აუცილებლად უნდა უთხრათ საზოგადოებას, რომ ჩვენ ადამიანების სიცოცხლეს დღეს არ ვანდობთ რობოტებს, რომ რობოტული მედიცინა და რობოტ-ასისტირებადი ქირურგია ნიშნავს პროფესიონალის მაღალი კლასის ქირურგის აუცილებელ ხელმძღვანელობას ამ პროცესისა და რომ ამ პროცესში მეთოდად დამხმარე საშუალებად არის გამოყენებული ეს. მოდით ესეც განვარტოთ და ვისაუბროთ მოკლედ, რა კი უკვე ჩვენი საუბრის დრო უნდა ამოიწუროს, შევაჯამოთ, რას ველოდებით კიდევ, რა შესაძლებლობებს ხედავთ ამ თვალსაზრისით. კი ბატონო, რობოტული ქირურგია მაშინ რობოტი არის ინსტრუმენტი ქირურგის ხელში, როგორც ადრე იყო ლაპარასკოპი ინსტრუმენტი და როგორც ადრე იყო მაკრატელი და პინცეტი, ასეთივე ინსტრუმენტია რობოტი, ოღონდ ეს სრულიად სხვა ხარისხის ტექნოლოგიები, ანუ ქირურგი დღესდღეობით ახორციელებს ოპერაციას რობოტის გამოყენებით. ქირურგი აკეთებს და არა რობოტი. ეს არის რობოტული ქირურგია. უბრალოდ რობოტი საშუალებას იძლევა, რომ ქირურგის თვალი და მინიატურული ხელი ისევე მოქნილად ვამოძრაოთ, ისევე დიდი გადიდებით დავინახოთ ეს შიგნით, სიღრმეებში, ორგანიზმში, როგორც დაუშვათ დავინახავდით რეალური ვიზუალიზაციის. და ეს სარისკო არ არის, ადამიანებს აუცილებლად გაუჩნდებათ კითხვები, როდესაც რობოტს ვენდობით შუალედურად. უდიდესი დამცავი მექანიზმები, ნებისმიერი უნებრივი მოძრაობა, ნებისმიერი იმ წუთში ბლოკირება ხდება. მაგალითად, ეს არ ხდება ღია წესის ან ლაპარასკოპის ხელი აუკანკალდა ქირურგს ან რაღაც იქ ჩვეულებრივად გრძელდება ოპერაცია. რობოტი ამ შემთხვევაში ბლოკავს იმ წუთშივე, ამიტომ აქ უსაფრთხოების უდიდესი გარანტიები არის. პირიქით უსაფრთხოების მეტ გარანტიას იძლევა რობოტი, ვიდრე ეს. თქვენ როგორ ფიქრობთ, გაფართოვდება რობოტული მედიცინის შესაძლებლობები? გაფართოებული ჩვენ გადავდგით ყველა ნაბიჯი ამისთვის, კერძოდ ორი ქირურგი მომამზადეთ, ერთი მუცლისღურის ქირურგი და ერთი გინეკოლოგი რობოტულ ქირურგიაში და დავიწყეთ, დაწყებული არის, რა თქმა უნდა, არა ისე მასშტაბურად, მაგრამ რამოდენიმე ოპერაცია ნაწლავის სიმსივნეზე, კუჭის სიმსივნეზე, საკვერცხის და საშვილოსნო სიმსივნეზე განხორციელებულია უკვე რობოტულად. ანუ მე ეს საქმე ჩვენს კლინიკაში დავიწყე და ეს აუცილებლად გავრცელდება, ეს აქ ასე ვთქვათ, ჯინს რო გამოუშვებთ, ის ვეღარ ჩავაბრუნებთ უკან. მოკლედ ჯინი გამოშვებულია. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გურაბ, მადლობა იმისთვის, რომ ამდენი წელია ჩვენთან მეგობრობთ. მადლობა, რომ ყველა სიახლეს ყოველთვის ჩვენს მაყურებელს პირველად უზიარებთ ხოლმე და ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს იმისა, რა შედეგებს აჩვენებს რობოტული მედიცინის განვითარება შემდეგ ეტაპზე. მით უფრო, რომ თქვენ უკვე შედეგებით ახლა მადრიდში მიფრინავთ იმისათვის, რომ საერთაშორისო საზოგადოებას გაუზიაროთ თქვენი გამოცდილება. მაყურებელს შევახსენებთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ უროლოგი პროფესორი ბატონი გურამ ქარაზანაშვილი. კვებითი შუქნიშანი და ტრადიციული კომბინაცია, სადაც მწვანე ნიშნავს ნებადართვას, ყვითელი სიფრთხილეს, წითელი შეზღუდვას ძირითადად და ძალიან იშვიათად აკრძალვას. თუმცა, როდესაც ჩვენ ამ რეკომენდაციებს გიზიარებთ ხოლმე, მე აუცილებლად ვამბობ, არ არსებობს უნივერსალური საკვები პროდუქტი, რომელიც ყველა ადამიანს ერთნაირად წაადგება. არ არსებობს უნივერსალური კვების მოდელი, რომელიც ყველა ადამიანს ერთნაირად წაადგება. რომ ყველა ადამიანი არის განსაკუთრებული, ეს იმას ნიშნავს, რომ საკვები ნივთიერებები ბედნიერებებით, ენერგიით მომარაგება განსხვავებულ რეჟიმს გულისხმობს. ყველა ადამიანისათვის უნდა იყოს ინდივიდუალურად შერჩეული მისი საჭიროებები და ასეთ შემთხვევაში საუკეთესო არჩევანი იქნება პერსონალური კვების მოდელი. რას ნიშნავს კომპიუტერების, რობოტების, ხელოვნური ინტელექტის პერიოდში და ეპოქაში პერსონალური არჩევანი კვებაში? ეს იმას ნიშნავს, რომ მიუხედავად ტექნოლოგიური შესაძლებლობებისა, ჩვენ ამ შესაძლებლობებს ვიყენებთ პირველი, საკუთარი ორგანიზმის შესაცნობად. მეორე, ინფორმაციისა და ჩვენი ორგანიზმის შესაბამისობის დასადგენად. რას გულისხმობ ამაში? საკვების შემადგენლობის და ჩვენი ორგანიზმის შემადგენლობისა და საჭიროებების შესაბამისობისთვის. და მესამე, იმისათვის, რომ დავადგინოთ, რამდენად ეფექტიანი იქნება გრძელვადიანი შედეგი ამ პროდუქტების გამოყენებისა, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი არა მარტო შემადგენლობა, არამედ ჩვენი ინდივიდუალური თვისებები, მათ შორის ჩვენი გემოვნება, ჩვენი ცხოვრების წესი, ასაკი, ძირითადი დაავადება, მრავალი სხვა ფაქტორი, რომელიც ჩვენს ყოველდღიურობას განსაზღვრავს. და ასეთ შემთხვევაში აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ კიდევ ერთი გარემოება. გარემოება, რომელიც გულისხმობს ცვლილებებს. იცვლება გარემო, იცვლება სეზონი, იცვლება ჩვენი ორგანიზმის მოთხოვნილებები და საკვები პროდუქტები, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ვიყენებთ, თავისი შემადგენლობითად იცვლება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ კვების მოდელი უნდა იყოს მოქნილი, მობილური. კვების მოდელი უნდა იყოს აუცილებლად ცვლილებებზე ორიენტირებული და ასეთ შემთხვევაში ჩვენი პირადი გემოვნება, ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების წესი, ჩვენი ასაკი, სქესი, ჩვენი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, ჩვენი პროფესია, ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა, ძირითადი დაავადება და მრავალი სხვა ფაქტორი მთლიანად ითარგმნება კვების ენაზე. ამას ნიშნავს პერსონალური არჩევანი, ამას ნიშნავს პერსონალური კვების მოდელი და სწორედ ამას გთავაზობთ ჩვენს გადაცემაში ყოველდღიურად და ამას გთავაზობთ ახლა როგორც არასდროს. მაშინ, როდესაც ტექნოლოგიურმა სიახლეებმა შეიძლება ინდივიდუალიზმი დაგვიკარგოს, ჩვენ ეს ინდივიდუალიზმი უნდა შევინარჩუნოთ მაქსიმალურად კვებაში საკუთარი გამორჩეულობის და პერსონალური ღირსებების ხაზგასასმელად. ეს იყო დღევანდელი ჩვენი რეკომენდაციები. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ჯანმრთელობას და დღეგრძელობას გისურვებთ.